ვაგრძელებ ულუშოვნა სჯეტია ხუთში და აწინ იმენა ვიშოვით. და პირდაპირ რო გითხრათ, დღეს ვიდეოს გადაღება მაგრად მეზარება, მაგრამ რო ვიღებთ ძმაო? თან წინა ვიდეო 10,000 ლაიქზე არ ასულა, ამიტომ ეს ვიდეო უეჭველი ავიყვანოთ 10,000 ლაიქზე, რომ ხვალ დაიდოს მომდევნო ვიდეო თორე 10,000 ლაიქზე თუ ვერაო, ვერ დაიდება. მოკლედ, აწი მართლა ყოველ 10,000 ლაიქს დაიდება ვიდეოები, რითიც ჩემი დროს დაიზოგება და ენერგიაც და და აჭირეთ subscribe ღილაკს, ძმაო, როცა დაიდება არ გამოგრჩე. ამიტომ არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს მოწონება, იხლავე დავაჭიროთ ლაიქს და ესე ჩვენი ვერტფრენი, რომელიც გუშინ შევიძინეთ და ეს არ მიაქ რატო აწერიატო. მოვაცილოთ მერე მთავარია საქმე გააკეთოს. და ყველაზე უცნაური ისაა, რომ ამ ვერტფრენით დავჯექით ააქ-ტო. ო, იქ რა ქვია, პარკინგზე. კაი, ეხლა მოკლედ ამ ვერტფრენით ჩვენ დღეს უნდა წავიდეთ კუნძულზე. ნუ დადგა ეგ ნანატრი დღეც რა და მე და შენ ალბათ ხო? ანუ არა, ჩვენ სამნი. ვინ სამნი ბიჭო? მე, შენ და ისე ჩიტო. შანსი არ არის ძმაო, მე ვრჩები. კაი ბიჭო, სად რჩები, წამოდი ერთი აქეთ რა. არა ძმაო, წავიდეთ ნახოთ კოორდინატები მოგვცეს და დარჩეს აქ. ჩავალ, ჩამოვალ და მერე თუ უნდა იმით რა ქვია, ფეხით წამოვიდეს. სად უნდა წამოვიდეს ბიჭო ფეხით კუნძულზე? შანსი არ არის ძმაო. დაჯექი ბიჭო, ერთი წამოდი აბა, აქ დავურეკავ ეხლა იმ ჩიტოს და ვნახავ ერთი სად არის რა. ტყუილა ურეკავ ძმაო, ტყუილა. მე აქ ვრჩები. ერთი წამი რა. ჩიტოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. მგელოდებით ბიჭო, დილის მერე სადა ხარ? რას გველოდები ბიჭო, ჩაგვიგდე ერთი იმ კუნძულის ლოკაცია და იყავი მანდ. აუ ბიჭო, შენ რამის ლაპარაკობ ბიჭო, ეს მოკავთ ბიჭო. ეტოქსი შენი ლოკაცია ჩამიგდე რა სად ხარ? ვისი ბიჭო, გამოგვიგზავნო ლოკაცია კუნძულის. ერთი წამი მაცადე რა. ხო, მიდი გიგზავნი, ჰა, მოდით აქ. აუ, აი, კაი, მივიდე და ტელეფონს ავახიო და ეგ არის. გეყოს ბიჭო, წავედით რა, მოკლედ გეტოზე რა ხდება, ესე მშვიდია. ესე ამ თვითმფრინავში. კი არა ვერტფრენში 1 2 3 4, კაი ბლომად ხალხი იჯდებატო და ნუ მთლიანი კუნძულის ასაღებად გამოგვადგება. სხვათა შორის ჩემს მეორე არხზე დაიწყო ვიდეოების დადება, გიგის არხზე იდება კუნძულის ეპიზოდები და ნაღდად არ ვიცი იმ კუნძულზე რა ხდება და რა დამხვდება, იმიტომ რომ დრო ნამდვილად არ მქონდა რომ მეყურებინა გიგის ვიდეოებისთვის და დაწერეთ ამ ვიდეოს კომენტარებში რა ხდება გიგის არხზე და ვინც არ იცით, გადადით და გამოიწერეთ გიგის არხიც. ადის უკვე 20,000 გამომწერია და ეს არის ჩიტოს ლოკაცია. ნახე, ნახე რა, ჯართი, იმენ ჯართის საყრელზე არის და ჯართს აბარებს არა აქედან. კაი ბიჭო, გაჩერდი იქნებ რამე საქმე ქონდა აქ? რა საქმე ბიჭო, ჯართს ალომბარდებს ვერ ხედავ? კაი ბიჭო, გაჩერდი, ჯართს არავინ არ ალომბარდებს. აბარებს. ვახ, ჩემი რა, ეხა ამათ იმას ჭიდაობას უსმინე. ავცდი, ნახე, სად იყო ეს ვაფშე? ნახე, ნახე, სად წამოსულ ვარ მე ამ ლაპარაკში. აი, დავიწყოთ აქ ნელ-ნელა დაშვება. წავიდა ესე და დღევანდელი ვიდეოდან საერთოდ ახალი ვიდეოები იწყება, რაც იმას ნიშნავს, რომ ზარის ღილაკი ყველას უნდა გქონდეთ გააქტიურებული, თორე გამოგრჩებათ რაღაც. აი, კაკრას დაბლა დგას და აჯექი თავზე. ბიჭო, გეყოს ერთი წამი რა, გეყოს. აი მე ღმერთო რა, ამათ გავექცე, კუნძულზე ჩავიდე თუ რა გავაკეთო, აღარ ვიცი უკვე და დავაი, დაჯდა, დაჯდა, დაჯდა. მიდი, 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 მიდი. აუ ბიჭო, მაუსით იმენა ვერ ვატარებ ვერტფრენს და ეგ არის, ეგ არის, ვსო, ვსო, ეგ არის. ძალიან კაი. აუ, ეს ვინ მომიყვანე აქ, ჩემ მოусვი ეხა აქედან. გადი ბიჭო, მოდი აქ მომეც ტელეფონი აქ, ის რაც გაქვს მონაცემები და დავაი. გესტუმ. ეს მოდის უეჭველი? ბიჭო, შენ კიდე აქ გეკითხვა, ეს მოდის კი არა, შენ სად მოდიხარ? საერთოდ ვინ გითხრა წამოდიო? ბიჭო, გაჩერდით, რა გჭირთო, ხალხი არა ხართ? მე კი ვარ ადამიანი, მაგრამ ამის რა მოგახსენო, არა ადამიანი ეს, რომ მოდის აქ და რაღაცეებს იწყებს. ბიჭო, ჯერ ნახე, იარაღი დგას მეტი თავი არ ქონდა? ჯერ ეს ერთი ბიჭო იარაღს წმინდავდი, გაიგე, აქ დალომბარდებული მქონდა ეს იარაღი და გამოვიტანე ახალი გამოტანილია, ნუ წმინდავ ბიჭო. ვის არ გოიმე ბიჭო, სად აბა იარაღის ლომბარდი? უკან ბიჭო, ოფის, აზე რო არა ხარ, გასწავლი მერე ხოდებს. შენი სასწავლებელი რა მჭირს ბიჭო, ვაფშე ბებია შენი ცოცხალია? ბებია ჩემს თავი გაანებე ბიჭო, ამას უყურე? ფრანკლინ, მე ამას ერთად არ წამოვალ. წამოხვალ, აბა რას იზავ? ხო და მე არ წამოვალ ამასთან ერთად, მორჩამსო? ძალიან კაი. მე მოვდივარ, შენ რჩები. მოგატყუე, მე მოვდივარ, შენ უნდა დარჩე. მე ყადავები ბიჭო. გეყადავები ბიჭო, აბა შენ სერიოზულად როგორ უნდა დაგელაპარაკო ბიჭო, ვინ არის? აუ, ეტოქში ფრანკლინ, შენს აუდიტორიას ვსვენ პატივს იქ რო დაწერეს კომენტარებში დაინდეო თორე. ამას ბიჭო, ამას იმ ჩიკიტა თავს იმენა მოვაჭრიდი. აბა ეხა ჩიკიტაზე წესი რა დილაპარაკე? ბიჭო, შენ არ მისცნობ, მე იმენა ჩიტო ვარ ბიჭო, ქუჩის მამმა ეხა არ გეცეკო სამბა. ჩიტო, ჩიტო, გეტყობა სახელზე რაც ხარ. კაი ბიჭო, გეყოთ ეხლა რა, მოკლედ გაქვს ხო კოორდინატები? ო და რაც აქვს მოგცემს ეხლავე აგერ ყველაფერს. გეყოს! ხალხო დაწერეთ კომენტარებში ამ როს რამე უთხარით, თორე მოვკლავ ორივეს. მაქვს ხო, მაქვს. ესე იგი ამ ლამაზმანით მივფრინავთ, არა მე და შენ. ეტოქში რა. ერთ წამი, ბიჭო, ამ ერთხელ მე მეცი პატივი გაჩერდი რა. ძალიან კაი, ეს რო აქ დავბრიდო პრინციპში დამიჭერენ. საქმეები არ მაკლია. კუნძულზე დავმარხავ იქ. ჰა, მესმის ყველაფერი, ბიჭო, იცოდე, ეხლა წესი. ბიჭო, მაგ პატარა რაღაცა პისტოლეტით რომ მებლატაობი, შეხედე რა მიჭირავს. უკეთესებიც მაქვს შენ, ნუ გეშინია, არ გაგაცნო ეხლა ჩემი მეგობრები. კაი, მოკლედ დაჯექი და წავედით რა. წინ მივჯდები. მოკლედ რა, არ ვიცი ეხლა გზაში ამათ რა გავუძლებ, იმედი მაქვს ის კუნძული შორს არ არის და ახლოს არის და დაჯექით. აა, წინ მივჯდები ბიჭო. დაგითმე, ბიჭო, იარაღთან მირჩევნია, ძეძმეც იტყვია დაგიშვებ ეგრევე. სანამ მაგას მოატრიალებ პირდაპირ თავში აქედან. ჩუმად ბიჭო, ჩუმად ორი წამი ჩუმად იყავით ხო შეგიძლიათ? მე შემიძლია, მაგრამ ამის რა გითხრა? გითხრა მე რა შემიძლია, გაჩენო გინდა, მას უყურე. ამას ზღვები არ უკეთია ხო? ბიჭო, გაჩერდით. საით წავიდეთ აბა? აი აგერაა კოორდინატები და დააწექი. წავედით. აუ, შორს კი არის, მაგრამ წავედით ოკეანე უნდა გადავცუროთ და კაკრა შევღრმუნებ ვინებ ამისავს ვიგენებს. აი კაცი, ეხლა სიჯი მართლა სერიოზულად რაღა ლოს სანტოსს ვცილდებით და პირველად ცხოვრებაში მიდივართ კუნძულზე, სადაც არ ვიცით რა გველოდება და მოკლედ როცა ჩავალთ გავაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას, ამიტომ ავიყვანთ ეს ვიდეო 10000 ლაიქს და დააჭერეთ აბა წითელ subscribe ღილაკს. როცა ჩავალთ მეგობრებო გაგრძელებ ისას არ ვიცი ეს კაცი აქ იქნება თუ არა. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5-ში არის ჩვენი და ერთ წამი, ვახ შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქვე ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასო, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. ბიჭო, შტორმია, შტორმი! აა რა, ხო არ დასველდი ცოტა, ჰა? ბიჭო, ცუდი სიზმარი მაქვს დანახი. აუ, ეს მორტმუნე კაცი ვინ არის? ახლოსა ვართ? ბიჭო, კი მივედით, მაგრამ თვითმფრინავი ცოტა კარგავს თავის აუ, რა ჯანდაბა ჭირს ამას თო? მოგევნებოდი ბიჭო, ჩემი სიზმარი ახდება თქო. აი ისიც მოვიდა აღსასრული. აუ რა კაი იქნება, მარტო შენი აღსასრული თუ იქნება. აი ეგრე, აქ იხლა გრავს სიზმარი. კაი, ბიჭო, გაჩერდით, შტორმში ვარ, ამას იმენა ვეღარ ვიმორჩილებ, რაღაც ძალიან დიდი ტურბულენტობაა და იმედი მაქვს. ოპა, სად ავდივართ ბიჭო? როგორ იძახე, როგორ ჩიკი რა? ჩიკიტას იზმერდეს ნუ აწყენინე ბიჭო, სამჯერ თქვი, ჩიკიტა, ჩიკიტა, ჩიკიტა. ბიჭო, როგორ სად ჯანდაბაში ვარ, ტო ეს რანაირ ადგილას გავიჩიტეთ? ესეთი ამინდი გვინდოდა ეხლა მაინც და მაინც მეღადავები? ღრუბლების ზევითაც ვერ ავდივართ, მაგარ შტორმში გავიჩიტეთ. მგონი ცოტა დაგვეხა მართლა. აი ეგ იცის ბიჭო, თქვენმა ლაპარაკმა გამიფანტეთ გონება, აუ მაინც და მაინც ეხლა ამ კუნძულზე ჩამოზრუზოს, რატო არის ესეთი ამინდი ტო? აი სად მგონი ღრუბლებს ზევით ავდივარ? მეტი, ცოტა. იქნებ დაეცეს ამ პატრონოს მეხი აქ. მესმის ბიჭო ყველაფერი იცოდე, გაჭომდი მან. კაი, ერთი წამი, სადღაც აქ უნდა ვიყოთ. აი, ღრუბლებს ავცდით უკვე და ნელ-ნელა რადარიც გამოჩნდა. კი და რა, კი, რადარი ჩანს, მაგრამ ღადაობ თუ ესეთი ღრუბლები არის ეხლა ყველგან უეჭველზე უეჭველი, მერე ჩვენც მოგვიწევს რომ დაბლა ამ ღრუბლებს გავცდეთ, მაგრამ ესეთი ჯერ შტორმი GTA 5-ში სიმართლე გითხრათ არ მინახავს. საერთოდ არაფერი არ ჩანს და დაწერეთ კომენტარებში ზოგადად ვინმეს არხზე გინახავთ თუ არა მსგავსი ამინდი. ცოტა რაღაცა ბაგები კი აქვს ეხლა ამას, მაგრამ ნახე, ზევიდან უყურებ დაბლა შტორმი როგორ არის აქ რო ეხლა ჩვენ. აი კუნძული გამოჩნდა. მადლობა ჩიკიტას, მშვიდობით მოვედით კუნძულამდე, აი ეს მენდე ბიჭო. ჩიკიტას კი არა, მადლობა Black Mamba-ს, ნახე რა თვითმფრინავი გვყავს. დაბლობ ბოინგი ტო? აქ დავიწყოთ ნელ-ნელა დაშვება, რაღაც კუნძულს ვხედავ. ბიჭო, სტივმა ლოკაცია გამომიგზავნა, ზუსტად იქ დაეშვი, თორე აქ საში რაღაცეები ხდება. აჰა, ნახე ჯერ არ ჩამოსულა და უკვე ეშინია ჩემი რა. კაი ბიჭო, კაი, ერთი წამი რა. დავეშვათ, მოდი აქ ნელ-ნელა კუნძულს აქ დაბლა ვხედავ, წავიდა, ეხა ისევ ამ შავ ღრუბლებში უნდა გავიდეთ, სადაც ცოტა თახთახს იწყებს ჩვენი თვითმფრინავი და აუ, ღადაობ. ღადაობ, ერთი წამი. ჩიკიტას! ოპა, სო, სადა ვართ თო? ეს ჩიკიტისგან დალოცვილი ბიძაა. ვინა ბიჭო ეს ჩიკიტა? მექსიკელების ღმერთი რო არ იცი შე გაუნათლებელო. ახ, კაი, დავეშვათ ლოკაცია სად ბიჭო, რა მხელა კუნძულია ტო? აქ ისე ამ თვითმფრინავის ჯერ გადაადგილება საშიში კია. რა ხდება ეხლა, სად არის ის ლოკაცია, სადაც სტივი არის? დავეშვა ეხლა აქ დაბლა და მერე. ბიჭო, რა ხდება აქ ატო? აშკარად ეს დაუსახლებელ კუნძულს არ გავს. რაღაც ფერმებია. ოპა, იქით რაღაც სერიოზულ. აი, აქ უნდა იყოს სადღაც ეს ლოკაცია, რაც ჩამიგდეს ეხლა ამათმა, მაგრამ წავიდა, მოდი ესე ნელ-ნელა დავეშვათ. რადარზე ვერ ვხედავ წესიერად თო იმ ლოკაციას, ანუ ვერავის ვერ ვხედავ უფრო სწორედ დაბლა. აქ რა ფერმებია ბიჭო. მგონი კარტელის კუნძულს მოვაგენით. ხო და კარტელის კუნძული გახდება Black Mummy-ს კუნძული. ერთი წამი დაიცადე, სად არიან ეხლა ესენი დო? ბიჭო, კაცმა გამაფხივა, რომ ზუსტად იმ ლოკაციაზე უნდა დავიმშვეთ, სადაც მომინიშნა და უნდა ვიპოვოთ უეჭველი, თორე აქ კარტელის ისინი არის. ოპა. კაი, წავედით ეხლა ესე დაბლა, მაგრამ როგორ გინდა ეხლა ეგ ადგილი იპოვოთ ო? ესე დაუაროთ, შემომჩნიონ, მაგრამ ამდენ ხანს ვერ შეგვამჩნიოდნენ, ეხლა დავიჯერ, აქ თუ კარტელის კომანდა ცხოვრობს? რაღაც აქ მიჩვენებს ლოკაციას, მაგრამ სად? ბიჭო, მიახლოებით ლოკაციებზე სად ვიბოდიალო? აი, ეგ აგერ, ვხედავ, всё, ეგ არის, დავეშვით. მადლობა ჩიკიტას, მშვიდობით აღმოვაჩინეთ. კაი, წავიდა, დავეშვით, ეხლა ესე ფრთხილად, აქ ჩამოსულება ეხლა აქ რამე არ მივქაროთ. ძალიან ცუდი ამინდი დაგვიმთხვა, აი ძალიან ცუდი. თან ეს თვითმფრინავი ცოტა ტყეში უნდა ჩავმალო ეხლა აქ, იმიტომ რომ რა ხდება აქ თო? ვიღაცები ჩანან დაბლა და ეგ არის. всё, ეგ არის, ბიჭო, დავეშვით. დავეშვით, ეგას ვიცავარ, სააღოლ იმენა. ეგ არის, ჩამოდი. იარაღი ავიღოთ აქ ეგრევე. ეს ვინ არის? ეს ვინ არის? ვინ ხარ ჩემი ძმა? მოვიდნენ. აჰ, ბიჭებო, აქეთ, ბიჭო, ჩამოხვედით თქვენ ახარ? სტივ, ბიჭო. აუ, ეხლა ამის სენტიმენტალიზმი ჩემი, სტარო ვარ ძმა. ვახ, ძლივს ჩემი, ეს რა გიპოვია ტო? აუ ხო, ბიჭო, ორი დღეა უკვე აქა ვარ და გავგიჟდები სადაცაა ისეთი ამბები გადამხდა, რავი, მოგიყვები მერე ჩემი. ჩიტო, შენ აქ რა გინდა? მეც მაგას არ ვიძახი, რა უნდა ამას აქ შემოგვეტენა აქ? ბიჭო, კოდი 4, კოდი 4 რო გახსოვს, მეგობრებს არ ტოვებენ, გამოვგაზე ეგრევე. რისი კოდი? აუ, ბიჭო, ჩიტოს ისაა დევიზი, კოდი 4 რა, მეგობრებს არ ტოვებენო და კაროჩე სულ ესე მადგება ხო. კაი, შენა და რა ხდება? დაუსახლებელი კუნძულიო და ეს ვინ არის? ეს აქაურობის ბელადია, როგორც თვითონ იძახის, მაგრამ გიჟია ბიჭო. აი ამან გამაგიჟა ამდენი ხანი აქ რო ვიყავი იმენა. სულ თვრება და რაღაცეებს აქ გამაცვლა თავისი არმია, ნუგოდა ბიჭები და კაროჩე რა. ვახ, ნუგოდა ბიჭები? აუ. ის ვინ არის შიგნით? ეგ ეხა ტარძანა როგორც იტყვის, პოლკოვნიკი ნუგზარაა, მაგრამ რავი სინამდვილეში ლოთია ვიღაც. ტარზანა, პოლკოვნიკი ნუგზარა, ჩემი. რა ვუყოთ ეხა ამას? აუ, ისე კი დამავიწყდა ამ სიგარეტი რო დამებარებინა, უნდოდა ბიჭო, მაგრამ რა ვიცი ძინავს დავანებოთ თავი. კაროჩე რა, კაი რა ხდება ეხა ამ კუნძულზე, აბა რა მოვიარეთ, რა დავასკვენით? დაიწყო ეხა ამან უფროსობა. გადი ბიჭო იქ იშე პამპერსა შენ. აუ, შენ თუ ამ კუნძულზე დაგმარხო განახებ. რა გჭირთ ბიჭო თქვენ რა იყო? ესენი ესე არიან მთელი გზა ფრანკლინ? ესე არიან იმენა სახე გამაძრეს ტიპებმა რა და კაი ეხა ეს კუნძული დავათვალიეროთ რაღაც ის ეს და ვინ ცხოვრობს ამ კუნძულზე? ძალიან ძლიერი დაჯგუფებაა რა, როგორც ჩანს მთელ კუნძულზე მაგათი ხალხია. ბოლომდე ვერ გავიცანი ვინები არიან რა, უნდა გამოვიკვლიოთ ეგ უეჭველი. კაი, ესე იგი, ხომ ეს რაღაც ფერმები და რაღაცები დავინახე და? ო, ბიჭო, რაღაც, კაროჩე, რაღაც ისენი ვნახე რა, ფერმები, მოკლედ, რაღაც გადაზიდვა რაღაცეები ხო ხვდები და მგონი ნარკოტრანზიტისთვის იყენებენ ამ კუნძულს რა და დიდი ეჭვი მაქვს მაგით. ვახ, კაი, მანქანა რამე რომე აქ ტრაილერი კი დგას, მაგრამ მანქანა ეხა ესე ოთხკაციანი არ არის აქ რა, არის შოვება, მაგრამ ბიჭო, თვალი მოვკარი იქ რა, ტურისტები იყვნენ. კაი რაღაც მანქანა გქონდათ ისეთი რომ ყველა ჩავეტევი და თუ მივალთ ავახებთ. შორია? არა, აი აქვეა რა, ფეხით გავიდეთ თან კუნძულსაც შეათვარიერებთ. ვახ, წამო. კაი, მოდი ჩვენ წავიდეთ და ეს ჩიტო დავტოვოთ აქ იმას მიხედოს ამ კაცს. ბიჭო, ვინ უნდა მიხედოს ეხლა? დავაი ეხლა აქ მოძუძგე. ხო და მეც მაგას ვამბობ, მე მოვძუძგავ და შენ დარჩე და მიხედე თქო რა. კაი ბიჭო, რა გჭირთ? შეინახეთ ენერგიები ეხლა რა, აქ სროლები მოგვიწევს და ნუ კინკლავობ. წამო, წავიდეთ აბა აქეთ. ბიჭო, ეს რა კუნძულზე გავიჩნდით ან რა ამინდი არის? ეს საგუშაგო ვისია? ხო, აი მაგ საგუშაგოებზე, კაროჩე დაცვის ბიჭები არიან, საჰაეროს აკონტროლებენ, სახმელეთოს, ვაფშე კაი კონტროლის სისტემა აქვთ რა, კარგად აყავთ განლაგებული. ხო და გაგრას რა ეხლა მოხსნი და ჩიტო დადგება რა, გააკონტროლებს აქვე პერიმეტრს. კაი ბიჭო, კაი, წამო აბა აქეთ ეს მოტო. ა და ეს რა კუნძული გაიჩნდა? თო ესეთი რაღაც ჯეტია ხუჭი ვაფშე ნანახი არ მოქვს. ამდენი წელია ჯეტიავს ვთამაშობ და ჯერ რა კაი გზებია, იმენა ტროპიკული გარემო რა. მე გაგასწრებ ჩემი. გადი ბიჭო, მე უფრო მაგრად არ მივარ. ვინც პირველი ის ლიდერი? ბიჭო, ხატაობები არიან ჩემი რა და ვახ, იქ რა ხდება ზევით? კაროჩე, იტოგში თუ ამ მანქანის მოპარვა გვინდა რა, პირველი უნდა მოვუშოროთ საგუშაგოზე იქ ტიპი რა. იმიტომ რომ ეხა ისე რა ქვია, რომ მოვიპოვოთ ეგრევე გადასცემს ინფორმაციას და რო გავაქროთ ეგ რა, რომ არავინ არ შეამჩნიოს ჩვენი აქ ყოფნა. კაი, მიდი, ჩიტო, შენ ადი ზევით ის გააქრე და ჩვენ მანქანაში დაგელოდები. ბიჭო, ეს ვერ არის ეხლა თავის მოტორზე, ბიჭო, რა გინდა შენ შემეშვი ეხლა და მიხედე. კაი ბიჭო, დაწყნარდით, მე ავალ ერთი წამი, აქ ვინ არის ესეთი დანა, ავიღოთ Black. აი, კაკრას, აქ იმენა მაჩეტით ჩამოვედი, რასაც ქვია, აი რა კაი მანქანები ყავთ ნახე ტიპებს. მეზობელო! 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 არავინ არ არის აქ, დო, რაცია კი არის რა გინდა? ეს რაცია ავიღოთ? კაკა, შიტო დარჩი მიდი ეხა მან თუ არავინ არ არის და მიხედე რა ეს, ან რაცია დაუტოვე ამას რა. კაი ბიჭო, დაწყნარდი რა ერთი წამი ჩამოეხლა დაბლა. აი იქ არიან როგორც ჩანს ტურისტები. ვახ, ახ, ჩემი! რამე ხო არ იყიდე ბიჭო, აი იმის თვალი გეცვა იმის უვაჭველი. აი ხა აქვე დაგმარხო თუ რა გიყო. კაი ბიჭო, რა გაგინკლავებთ? ამდენი საქმეა და მეტი ვერაფერი ვერ ნახე. აღარ ვიცი, იმენა შემეჭამათ თუ. მოდი ეს გულსაბნევი გავამართვი ერთი დაბიჭირე. რა თმინდა? იმის თვალი რო აღარ გეცეს მეორეჯერ, ჩემმა დიდმა ბებიამ გადმომცა და მაგარი რაღაცა. აუ ეს ვინ არის ჩემი რა? სპასიბა, სპასიბა ჩიტო, მაგრამ არ მინდა გულსაბნევი, მოდი ერთი რა გულსაბნევი ნალი დავეკიდო ეხლა აქ რა. რა ხდება აქ? რაღაც მარშრუტკა კი უყენიათ და. გამარჯობათ! გამარჯობათ. თქვენ გინდათ ჩვენს კუნძულის გამახალგაზრდავებელ ორგანიზაციაში გაწევრიანება? რა ხდება აქ დო? ეს რა არის? არაფერი, არაფერი, ეს ჩვენი კერპია. აუ ეს პაპუასებთან სად გავიჩითე ჩემი? კერპი მხოლოდ ერთია, ბიჭო, ჩიკიტას. დავაი ეხა აქედან მანქანა დატოვე და მოძუძგეთ აქედან. დაწყნარდით, დაწყნარდით ძმებო ჩემო. დაბრძანდით მანქანაში და წადით თუ ესე გინდათ. ა ძმაო, ესე არ ჯობია? რა კაცები არიან ძმა? მანქანა უნდა მოგპაროთ. ჩვენთვის მატერიალური არაფერს არ წარმოადგენს. წადით. ანუ ესეა საჭირო. აუ ამათ მაგ გარეკილი გონიათ. აი გეუბნები, რო ხედავ ჩიკიტას ვახსენე თუ არა ეგრევე მიხვდა ვით ქონდა საქმე ბიჭო, ჰა? ახ, ჩიტო, ჩიტო, რა ხარ რა, ბიჭო, რა ის რანაირი ცივილიზაციაა, დო, ეგრევე გაგვატანეს მანქანა. დავაი, აბა კარგად. კარგად იყავით. დავაი, დავждეთ. დავაი, დაჯექით. წინ მე ვჯდები. დაგასწარი. აი ეგ არის ჩიკიტა ყველას აზღვევინებს მახსოვს. მოდი, მოდი მომიჯექი გვერდზე. არ დავждები მე მაგის გვერდი შანსი არ არის. დავჯდე ბიჭო წინ. წადი ბიჭო, უკან დაჯექი. მოდი, მოდი, მოდი ჩიტო. აუ შენ თუ არ გადი და გაგდო ეხა მანქანიდან განახებ რა. კაი, კაი, აბა დავაი, დავგაზოთ წინ ერთი და დავათვარიეროთ კუნძული რა. კაი, აბა კარგად იყავით და ესეც ეს მშვენიერი მანქანა გავჭიდეთ რა. ბიჭო, სიჯი, ორჯერ ორი რამდენი? ფრანკ გამიჯერე. გეყოთ ბიჭო. კაი, კაი მოკლედ ვიდეოს გაგრძელება დაიდება გიგის არხზე, ამიტომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გადადით ეხლავე გიგის არხზე, სადაც დაიდება ამ ვიდეოს გაგრძელება და მამე ტბაში მე თუ უნდა გადავიღო დამსვი რულზე აბა და ხალხო გადმოდით ჩემთან გამოიწერეთ არხი. კაი, მოდი დაჯექი რა. წინ მე ვჯდები.